გამარჯობა, დაგებულეთ შემდეგი ვიდეოთი. ამჯერად ვარ მარტო, რაღაც საქმე აქვს და შეიძლება შემოგვიერთდეს რა შუა ვიდეოში, არავინ ცოტა ხანში და ამ ვიდეოში ვაპირებ გავაკეთო XP ფერმა endში. აი რაღაც ნივთები მაქვს, შალკერი. ხო, მართლა end-city-ში ვიყავით და ელიტრები გავაკეთეთ, ნიკასაც აკეთეთ და შალკერი ერთი ცალი. და ამ ვიდეოში გავაკეთებთ XP ფერმას რა. ყველაფერი გვაქვს დავიწყოთ რა. მართლა ხო პორტალები დავაკავშირეთ თან. აქეთ რა ხდება, მოიცა ვნახო. ბაღში რა ხდება მაინტერესებს. ხო ის XP არ მაქვს, იმიტომ რომ ერთმანეთს ვკლავდით მე და ნიკა და სამ ვიდეოს დავიწყებდით და მე საქმე გამოვშთა რაღაცა გავიდა. ესენი გაზრდილა ხო იცი? მართლა ხო წინა ვიდეო სტერეოტიპები ავიდა, ანუ ხო თქვი რომ უნდა ასულიყო 100 ლაიქზე თქო, 169 ბევრია თქო, მაგრამ ავიდა 260 ლაიქზე. ბოლოს როგორც ვიყე 260 ლაიქზე იყო. და ყველას ძალიან დიდი მადლობა, ვინც აქტიურობდით, დალაიქეთ და კომენტარით და გამოიწერეთ არხი. ყველას ძალიან დიდი მადლობა, ჯიგრები ხართ. და ახლო მომავალში ვაპირებ ძალიან მაგარ რაღაცებს რა. აუ ეს თოხი არა მაქვს. კაი არა უშავს. ახლო მომავალში ვაპირებ ძალიან მაგარ რაღაცებს, ცოტა მოვიხოლდოთ და გვერდებით რომ ძალიან მაგარი რაღაცეები იქნება რა. ისეთი რომ თქვენს გაერთობით და მარტო YouTube-ზე ვიდეოს დადაყურება არ იქნება რა. ისეთი რომ ჩემი subscriber-ებიც გაერთობიან და ითამაშებენ ჩემთან ერთად. აი წავედით რა. ყველაფერი ნახე და რკინის ფერმა. აუ მოდი ბარემ რკინის ფერმას ვნახოთ რა. რამდენიას 2 სტაკი და 48. კიდე დაემატება ხა. ძალიან კაი. წავედით ახლა მართლა უკვე. და გადმოვედით და ახლა უნდა წავიდეთ აქ. ვაუ რა ხდება აქ. ჩემი თიმენა როგორ ისპავნებიან ესე მალე თან აქ სპაუნერი არა როგორ გამოდიან აქ. ორზომს არ დავარტყავენ თორე გადი იქ. ой მართლა ხო კომენტარებში დამიწერეთ გინდათ თუ არა რომ დავიწყო ჰარდკორი. ვაუ რა ხდება? თქვენ თავი დააგდო. თავი დააგდეთ ხო ვამბობთ დააგდო. იმენა გიჟი ვარ ჩემ. რატო შეჭამეთ ტვინი? უკანაც რამდენი არიან წავედი მე აქედან. აი აქ არის პორტალი და გადავდივართ ეგრევე ენდის პორტალთან რა. გადით თქვენი გადავრჩი. აი რა პორტალი. მოიცა მომცილდეს ეს. ჩავიცვაბე ელიტრა და წავედით. მოდი ახლა გავაკეთოთ. აი აქეთკენ გავაკეთოთ რა. აი აქ ხო კაია, ეს არის ძალიან კაი ადგილი, კაი. შალკერი ავიღოთ და გვჭირდება მიწა. მიწა. ეგა. ახლა დავღესხათ წყალი. დავილოდოთ ჩავიდეს ქვევით ბოლომდე. ჩავიდა თითქმის და ახლა უნდა ჩავიდეთ აი ესე ბოლომდე ქვევით. აქ ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ. ეგა ახლა ვიდეთ ზევით. აი მეკუდები მალე. ასწრება რა უშავს. ეგა. ახლა მოიც ჯერ კიბეები დავდგათ მოდი და მე ავიღოთ წყალი. როგორ დავიწყოთ? აქედან დავიწყოთ მოდი ეს. ეგა გონიშვი კი სუდაით. მოიცა აქ ის უნდა სუდა მოვიწყდა. აქ ერთი ცალი უნდა მოვამტრიოთ და დავდგათ მიწა. აი ეს. მიწა უნდა ფოთოლი უნდა, მაგრამ არა უშავს ახლა ვიდეთ და ეს ვედრა ავიღოთ, წყალი დავაშროთ. მაგრამ სანამ წყალს დავაშრობთ, ჯობია იმ მიწის ადგილზე, აი ძირში რო არის, მაგის ადგილზე დავდგათ ფოთოლი. აქ ერთი ცალი დამკლებია, მოიცა. უცებ დავდგა. ეს. რამდენი ინტერვენია ხდება. კაი, რა მინდოდა ახლა მე ფოთოლი, ხო? მოიცა ეს იყოს მაინც აქ. ესე გადავდოთ და ესე. ახლა ჩავიდეთ ქვევით, ფოთოლი დავდგათ. მოიცა კაცო აქ რა ტუბა იდეა შენ.
აუ ეხა ფოთოლი როგორ მოვამტვრიო ერთი ცალი დამაკლდება ზუსტად ერთი ფოთოლის გულიზე უნდა გადავიდე სახში მოვიდა ნიკაც რა და ეხა ერთად გავაკეთებთ ის ერთი ფოთოლი მოვამტრე და მოვედი რა წამო ეხა ჩავიდეთ ქვევით მიესალმე ხალხს ბიჭო ზაროვა ზაროვა და ვინ შენი ზაროვა კაი ეხა ესე უნდა გავიდეთ ეხლა ესე 128 ბლოკით აი ეგა გაიწი ახლა იქით ცოტა ბლოკები მინდა აი რა ესე ბლოკები მოდი შენთვიო ბლოკები ხო გააქვს ხა აქ უნდა გავაკეთოთ 9-ზე პლატფორმა ელიტრით ამოდი შენ აქ ეხლა მოდი აი ეს აიღე ეს და ესე უნდა გავაკეთოთ რა აი ესոնც ამ ერთ ბლოკზე არა მანდარა გარშემო რა ხო აი ეხლა ზევიდან დაალაგე ამებს კიდე ეხლა ეგ უნდა ვიცი აუ არა ესე არ გამოდის ეხლა ესე უნდა ავიდეთ 44 სიმაღლემდე ოღონდ იცი როგორ გააკეთე ეს კვალია ეს გამოიყვანე აქეთ ეხლა ერთი მიწა უნდა დადო ახვიდე ეს მიწა მოვამტრიო და ეს გავაკეთეთ ხალხო ეს თაიერები სართულები რა სიმაღლეზე და ეხლა დავიწყებთ ზემოთ პლატფორმის გაკეთებას რომ უკვე დასპაუნდნენ ენდერმენები და ჩამოიყარონ ქვევით რა აია ეგა პლატფორმაც გავაკეთეთ ხალხო ეხლა უკვე ენდერმენს დავასპაუნებთ რა ნიკა ჩადი მიდი ქვევით ის შენი შალკერი აიღე არ დაგავიწეს თუ ჩემია ის არა შენი ჩადი ქვევით და იქიდექი აი ეხლა მე მოიცი ჩემი შალკერი მინდა ამას უკვე საჭმელი როგორ შევა გონი არ ჩაიყარა რავი ბრონი და ის პიკექსი პიკექსის მე მაქვს ვაიმე რამდენია და რამის კიდე მოგვ ეხლა მინდა ტრეპტორები ესე აბა ნიკა ცარიელი ხელი დაარტყი ცარიელი შუკლერი დაგჭა დაიკიდე დებია ვიცი ხოლმე აი ესე ეხლა მინდა ბლოკები ეხლა ვაგინებ უკვე ამ ენდერმენებს რა ესე ენდერებიტებს ენდერმენებს რაც შემიშლა ავიდე აქ მოიცა ეხლა ჩამოიყრება ნიკა ბევრი წავიდე უნდა გაჩნდე ეხლა რა აუ პირველივეზე გაჩნდა ახტი ჩაჯეკი ლუკა სად გადავრჩი შენ აზზე ახარ რაზე აუ ეგა ჩაჯდა ეხლა აქეთ დავდი ბიჭო ისა ვაიმეჯერ მაიცა ერთი წუთი ჯერ სახელი უნდა დამერქმია ამისთვის რა დებილო ვიცი უცე არქვი სუპერმენი ჩაჯეკი ხო ეგა ეხლა უყურე ნიკა რამდენი ჩამოიყრება
მოიცა კარგად მივაყენო. ესე ეგა. ეხა უყურე. აიო. დაიწყო, ჯერ სად ახარ მოიცა. აი მიქარა მოვიდე, აი ქერამო. ესე დავეს ვენ გონიცოდა ზევითაა თუ არა? ერთი დაბლა უნდა ყვა ჩემი ამე. ეგა ხალხო გავაკეთეთ რა და ამას უყურეთ რამდენი იყრება. აი მოიცა იდექი ეგრე მაგხარეს იდექი და ურტყი. ურტყი მინდი. ამას უყურეთ. რამდენი ლეველი ხარე? 40 ვარ უკვე. აი სადღაც 3 წუთში 40 ლეველი. მოდი ახლა იცი რა ვქნათ, დრო დავინიშნოთ. 10 წუთი. და რამდენი ლეველს ავაგროვებ? A few moments later. მოგეთ ხალხო გავიდა რა 10 წუთი და ამ წამს მოვჭი რა გაფორმოს XP და 58 ლეველი ავიღე 10 წუთში. და არც რა, სადაც 7-8 წუთი გავიდა. და მოკლედ დღეისთვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ დალაიქეთ, გამოიწერეთ და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. კაკა